მოგესალმებით ხალხო ნინო. მივესალმებით თქვენ სვირფას მაყურებელს პირველ რიგში. მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის და მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ გვანებიურებთ, იმისთვის, რომ ჩვენ მივაწოდოთ დროული სრულფასოვანი ინფორმაცია განათლების საკითხებთან დაკავშირებით, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს და ჩვენ გვეძლევა თქვენი საშუალებით ამ საშუალება და მადლობა კიდევ ერთხელ. არა გვიშავს, კარგად ვართ. ვართ გამოწვევების წინაშე, ვართ სიახლეების წინაშე და მინდა ყოველას მივულოცო 2024-25 სასწავლო წლის დაწყება. მართლაც სასიამოვნოდ დაიწყო წლევანდელი წელი. მინდა გითხრათ სასიამოვნოდ იმ ნაწილშიც, რომ წელს, აი ბოლო 5 წლის განმავლობაში თუ შეიძლება გადავხედოთ სტატისტიკას, გაცილებით მეტმა პირველკლასელმა შეაღო საჯარო და კერძო სკოლის კარი და ეს რა თქმა უნდა გვახარებს ჩვენი ქალაქის მაგალითზე, რომ ყოველწლიურად ზრდადობა არის დაფიქსირებული და განსაკუთრებით კარგი სიახლე გვაქვს მოგეხსენებათ ეროვნულ ჯილდოსთან დაკავშირებით, რომელიც განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის მინისტრის ინიციატივით დაფუძნდა. შარშან იყო პირველი წელი, როდესაც გაიმართა აღნიშნული ღონისძიება, რომელიც მიძღვნილია დიდი იაკობ გოგებაშვილის დაბადების დღესადმი, 27 ოქტომბერს მოგეხსენებათ, და წელს ხვდა ბედის ბორბალი, ასე რომ ვთქვათ, ქუთაის და 41 საჯარო სკოლიდან წარდგენილმა ივანე კოკაძე მათემატიკის მასწავლებელმა გაიმარჯვა და წამოიღო ეს ჯილდო, რაც მართლაც გვახარებს. მინდა მიულოცო როგორც 41 საჯარო სკოლას, ბატონ ივანეს და ყველა პედაგოგს, რომელიც წარდგენილი არის ჯილდოზე და ყოველ წელს ჩვენ გვაქვს ამის საშუალება, რომ წილად ხვდეს აღნიშნული. მართლაც ეს არის мотиваცია, ეს არის როგორც სახელი, სიამაყე და მე ვისურვებდი, რომ ბევრი წარმატებული, ბევრი დაფასებული პედაგოგი გვყავდეს არა მარტო ჩვენს ქალაქში, არამედ სრულიად საქართველოში და კარგი ნაბიჯი არის განათლების სამინისტროს მხრიდან და არა მარტო განათლების სამინისტროს მხრიდან. ჩვენ მოგეხსენებათ ადგილობრივი თვითმმართველობაც 5 ოქტომბერს მასწავლეთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ყოველთვის ღირსეულ პედაგოგების და დამსახურებული პედაგოგების დაჯილდოებას ყოველწლიურად ასევე დამატებით ახდენს და ეს არის უმნიშვნელოვანესი ყველა პედაგოგისთვის. მეც როგორც პედაგოგი ამ თვალითაც შეიძლება შევხედო ამ ნაწილს, რომ შენი პირველი გამარჯვება შენი წარმატებული მოსწავლეებია. აი პირველი აღიარება პედაგოგისთვის სწორედ აი შენი შეფასებული შრომა არის, რომელსაც საზოგადოება ამას ღიად ხედავს და აღიარებს და ასე რომ ბევრი წარმატება მინდა უსურვოთ თითოეულ მათგანს. ქართულ მაია, რა გამოწვევებია დღეს საქართველოში მასწავლებლების წინაშე? არ არის მარტივი საერთოდ ეს პროფესია, მაგრამ ჩვენ თუ გადავხედავთ თანამედროვე განათლებას, ნამდვილად ბევრი რამ შეიცვალა და ძალიან მნიშვნელოვანი მოთხოვნების წინაშე აღმოჩნდნენ, ხო? ბევრი ბარიერია გადასალახი, განათლების ძალიან მაღალი დონე უნდა აჩვენონ მასწავლებლებმა. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ალბათ სწორედ ამ გამარჯვებისთვის და საუკეთესოთა შორის საუკეთესოდ წარმოჩინდნენ, ამისთვის ბრძოლა ძალიან აქტიურია, თუნდაც ეს ჯილდოები რომ გავიხსენოთ ახლა და ეს მნიშვნელოვანი დაფასებები მასწავლებლის წინაშე თვითმმართველობიდან იქნება თუ სახელმწიფოსა და განათლების სამინისტროს მხრიდან. მადლობა ნინო შეკითხვისთვის, მართლაც მნიშვნელოვანია. განათლების სისტემა, ზოგადად პედაგოგიური მოღვაწეობა ყოველთვის იყო მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე. ყველა პერიოდში, ყველა ეპოქაში ალბათ, რადგან ყველა თავბათაცვლას თავისი სიახლე და გამოწვევა ახლავს. სწორედ აი ამ მიდგომებიდან გამომდინარე არის, რომ ბოლო განსაკუთრებით 15-20 წლის სტატისტიკას თუ ავიღებთ და გადავხედავთ, აქტიურად მიმდინარეობს ცვლილებებთან დაკავშირებით, როგორც ტრენინგები, გადამზადებები, კვალიფიკაციის ამაღლება. ყველა ვიცით, რომ უმაღლესი განათლება უკვე არის კვალიფიკაციის დამადასტურებელი დოკუმენტი. ჩვენ ამით ვინმეს განათლებას არ ვაფასებთ, რა თქმა უნდა. ყველა პედაგოგი ღირსეული და კვალიფიცირებულია, ვთქვათ, მაგრამ აღიაროთ ის ფაქტიც, რომ აი ყველა პერიოდს, ყველა 10 წლეულს თავისი გამოწვევა მოჰყვება და გვინდა აი ამ ცოდნის განახლება, თუნდაც მეთოდური მიდგომები. მოგეხსენებათ ბოლო პერიოდში
როდესაც აქტიურად უკვე ჩვენს ქვეყანაში ჩემოვიდა ბავშთა კოდექსი, აი ჩვენ უკვე თაობებიც ისეთი არის უკვე დღეის მდგომარეობით, ძალიან კარგად იციან თავიანთი უფლებების და მოვალეობების შესახებ. ამიტომ მეტი წილი თანაზრდადობა უნდა იყოს როგორც პედაგოგს, მოსწავლეს და ზოგადად საზოგადოებას შორის მიმდინარე სიახლეებთან, ცვლილებებთან, რა თქმა უნდა, რაც საჭიროებს შესაბამის უფრო საერთაშორისო დონეზე მოპოვებულ კვალიფიციურ ცოდნის გაზიარებას. მოდი ასე დავარქვათ, სწორედ ეს გვაძლევს, აი ტრენინგების საშუალებით თუნდაც, რომ ჩვენ მივიღოთ ის საერთაშორისო საუკეთესო გამოცდილება, მივიღოთ პრაქტიკა, გაუზიაროთ ერთმანეთს და აი ეს უკვე გადაეცა სკოლებს ფაქტიურად, ისინი უკვე დღეს საერთაშორისო კონფერენციებსაც მაღაზია აკეთებენ უკვე და ერთმანეთს უზიარებენ აი ამ მეთოდურ პრაქტიკულ სამუშაოს ყოველწლიურად, რადგან აი სკოლა არის ცოცხალი ორგანიზმი. არ შეიძლება ერთი წელი შეადარო მეორე წელს. აი ყოველთვის ცვლილება არის, ყოველ ახალ თაობაში სიახლე მოდის. არ ვიცი, გასულ წლებში შეიძლება რა და როგორი ყვან, შეიძლება ყურადღებაც არ მიმიქცევია ალბათ, მაგრამ დღეს უკვე მკვეთრად თითქმის ერთ და ორ წლიან ბავშვებს შორის უკვე მონაცვლეობით მკვეთრად განსხვავებული მოთხოვნები და გამოწვევებია. იმდენად სწრაფად ვითარდება როგორც ტექნოლოგიური მიმართულებით, დღეის მდგომარეობით მოგეხსენებათ, ბავშვებს აღარ ჭირდებათ უკვე სკოლაში მიიღონ შეიძლება ეცოდნა, სკოლის გარედანაც კარგად ახერხებენ და ფაქტიურად ისეთი კითხვა ან ისეთი მოთხოვნა გაუჩნდეს მოსწავლეს პედაგოგის მიმართ, რომ დაგაფიქროს და ნამდვილად უკვე შენ თვითონ გამოთქვა მზაობა იმისი პედაგოგმა, რომ ეს საკითხი მნიშვნელოვანია, რომ აუცილებლად უნდა შემოვიდეს, ანუ შენს დღის წესრიგში და დადგეს დღევანდელი თაობა, ფაქტიურად ტექნოლოგიური განვითარების თაობა გვყავს, რომლებმაც აი გაცილებით მეტი იციან, ვიდრე თუნდაც ჩვენმა თაობებმა ან პედაგოგებმა, როგორც კომპიუტერული მიმართულებით, ისე სხვადასხვა სპეციალობების მიმართულებით. ძალიან პატარა ასაკი უკვე ეს შეიძლება დავიწყოთ 8, 9, 10 და ასე შემდეგ, რომელიც არის საკმაოდ კარგი, რა თქმა უნდა, გასახარისი და ყველაზე მთავარია ის ფაქტორი, რომ შენ ისეთი შემზადებული უნდა დახვდე ამ გამოწვევას, რომ მოსწავლემ არ იგრძნოს, რომ მან შეიძლება რაღაც საკითხში იცოდეს პირობითად იქ დამხდურზე მეტი, ხო, გარკვეულ წილად. ამიტომ ამასთან დაკავშირებით, აი ჩვენ სისტემატიურად გვქონდა გადამზადების პროცესები, ახლაც მიმდინარეობს, გვაქვს ძალიან ბევრი ჩართულობა, თუნდაც მედია ციგნიერებასთან დაკავშირებით, ხო, ძალიან აქტიურად, რადგან დღეს მდგომარეობით მეტი წილი დრო უკვე სოციალურ ქსელებში, აი ინტერნეტთან კავშირში აქვს ახალგაზრდობას და არა მარტო ახალგაზრდობას და ჩვენ უნდა შეგვეძლოს აი მცირეოდენი მაინც აი ძალიან უბრალოდ რო ვთქვათ მარტივ დონეზე იმის გარჩევა, რა არის ტყუილი და რა არის სიმართლე. ამას თავიდანვე უკვე სასკოლო გარემოში, როდესაც მოსწავლე იწყებს ამასთან დაკავშირებით მუშაობას, მან უკვე იმაზე უკეთ შეიძლება იცოდეს რაღაც საკითხი, რას უნდა უფრთხილდეს, რა შეიძლება ვირუსად იყოს ინტერნეტში გავრცელებული და არ შეიძლება რომ მასზე წვდომა ქონდეს. რამდენჯერ მშობლებსაც უთქვამს, რომ მოვიდა სახლში და პირიქით მოქცა ამასთან დაკავშირებით მითითება, რომ ეს დღეს ესე გავიგე, ესე არის და ამ ძალიან სასიხარულოა, რომ ამ ინტერესში ასე რომ ვთქვათ ჩვენი თაობები ძალიან ესე აქტიურად არიან ჩართული და ძალიან ბევრი წარმატებული მოსწავლე ახალგაზრდა გვეყოლება ამ კუთხითაც და თქვენ სწორად აღნიშნეთ, ისევე როგორც გასული წლები, წლევანდელი წელიც დასტურია იმისა, რომ ჩვენ ამდენი გრანტოსნები გვყავს, როგორც 100%-იანი, 70%-იანი გრანტების მხრივ იყო საოცარი შედეგები და ფაქტიურად ჩემს ირგვლივ ვისაც შვილი ყავდა, ვინც ჩემი მეგობრის ოჯახში იყო, მე არ მინახავს 70%-იან გრანტზე ნაკლები, 100%-იანი გრანტები ძალიან ბევრი იყო და ამან გამაოცა. ეს არის მაჩვენებელი ალბათ იმის, რომ სკოლა, ოჯახი და მოსწავლე ერთობლივად უკვე ძალიან ისეთია მონდომებული და ცდილობს ყველა, რომ ერთიანად შეძლონ კარგი განათლება მიიღონ და რა თქმა უნდა დააკმაყოფილონ არა მხოლოდ უკვე საქართველოს მოთხოვნები მომავალ კარიერასთან, პროფესიასთან არჩევის პროცესში, არამედ საერთაშორისო. იმიტომ რომ ბევრი უკვე საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელებისთვისაც შრომობს სკოლის ბოლო კლასებში. რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი დანიშნულებაც ეგ არის, რომ პირველ რიგში ჩვენი კურსდამთავრებულები უნდა იყვნენ ქართულ ეროვნულ სულისკვეთებაზე აღზრდილი ახალგაზრდები, რომლებიც
ნებისმიერ გამოწვევაში, ნებისმიერი ქვეყნის, ეს იქნება განათლების მიმართულება და არა მარტო განათლების მიმართულება, იყვნენ აბსოლუტურად თავისუფალი, მათ ჰქონდათ ის ძლიერი ფესვები, რომელზეც ყველა ცოდნას შემდგომს დააშენებს და მას არ ექნება იმის განცდა, რომ აი რაღაც თავის დროზე აქ დაატყდა. ამას რა თქმა უნდა, ქალბატონ ნინო, ალბათ ყველა დამეთანხმება, რომ უდიდესი შრომა სჭირდება. შრომა მარტო სასკოლო სივრცეში ვერ იქნება, პედაგოგის გარეშეც რა თქმა უნდა არ გამოვაეგამბავი, მაგრამ ბეჯითი მოსწავლეც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის ამ პროცესში იყოს აქტიურად ჩართული და იმისთვის, რომ საუკეთესო შედეგს მივაღწიოთ, ალბათ ჩაუხრელი შრომა არის სწორედ ეს 12 წლიანი მზადება იმისთვის, რომ ჩვენ სასურველ შედეგს მივაღწიოთ და აი ნებისმიერ მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში, ნებისმიერ შრომის ბაზრისთვის ჩვენ ვიყოთ შემზადებული იმისთვის, რომ ჩვენი მიღებული ცოდნა უკვე შევფუთოთ და გავყიდოთ შესაბამისად უკვე ანუ რასაც ჩვენ დავაგროვებთ საკუთარ თავს, საკუთარ პროფესიას უკვე ჩვენმე დაუწესებთ შესაბამის საფასურს და ეს მნიშვნელოვანია, რადგან აი მე ვახსენე ისევ ტექნოლოგიები, მოგეხსენებათ საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომელიც ქალაქ ქუთაისში მდებარეობს და ეს ჩვენ ქალაქისთვის კიდევ ერთი მართლაც ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი შენაძენია, რომელიც ფაქტიურად მართლაც მსოფლიო ბაზრისთვის შეიძლება შეამზადოს მისი კურსდამთავრებული, რადგან დღეს უკვე პროფესიები, რომლებიც მაღალანაზღაურებად პროფესიათა სიაში არის, სწორედ აქ და არა მარტო ქუთაისში, რა თქმა უნდა საქართველოში არის ის შესაძლებლობები, რომელსაც ჩვენი მოსწავლეები ეუფლებიან და შემდეგ მაგისტრატურას და ასე შემდეგ კიდე საზღვარგარეთ აგრძელებენ და პარალელიზმში მუშაობენ. ყველაზე მთავარი ფაქტორი ეგ არის უკვე მსოფლიოს სხვადასხვა წამყვან, ასე რომ ვთქვათ, ორგანიზაციებში არიან დასაქმებულები. და რაც შეეხება სკოლისაგან ხელშეწყობას, დღეს საინფორმაციო გამოშვებამ რამოდენიმე წუთის წინ სანამ ეთერში შემოვიდოდით, საოცრად საინტერესო სიუჟეტი აჩვენა, რომელიც ხოთაშორის უსტად ერთი წლის წინ ამ თემაზე ვიმუშავე და მაშინ ვიყავი აღფრთოვანებული იოსებ ოცხელის სახელობის მეორე საჯარო სკოლაში, როგორ პატივს ცემენ და როგორ აფასებენ მოსწავლეების შრომას წლის დასაწყისში უკვე იმ კურსდამთავრებულებს და იმ ბოლო კლასში მყოფ ყველაზე საუკეთესო მოსწავლეებს სტიპენდიები და ამასთან ერთად განსაკუთრებული საჩუქრები. ეს არის აღიარებაც, სტიმულიც, თანადგომაც, გამოხატვა იმისა, რომ აუცილებლად გამორჩეული მოსწავლე იქნება დაფასებულიც და ყველასთვის მისაბაძი და მაგალითიც. რა თქმა უნდა, ნამდვილად სასიამოვნო შეხვედრა იყო, სასიამოვნო წამოწყება არის და ინიციატივა. როგორც მოგახსენებათ, ეს იყო სკოლის ერთ-ერთი დამფუძნებლის სილოვან ხუნდაძის შვილთაშვილის მიერ ინიცირებული და შემდეგ მხარი აუბა სკოლის წარმომადგენლობამ, რომელშიც უკვე თვითონ როგორც მხარდამჭერები არიან ჩართულები და წელს უფრო გაფართოვდა, მოკლედ მხარდამჭერების და ბიუჯეტიც გაიზარდათ და უფრო მეტი წარმატებული მოსწავლე გაახარეს და სტიმული არის აი მართლაც. ყველაზე სასიამოვნო არის ეს მომენტი, როდესაც აბსოლუტურად ობიექტურად, რომლებიც გამოვლენილი არის შესაბამისად შედგენილი ჟიურის მიერ, რომლებიც ანუ კომისია იქნება წინასწარ და თვითონ კათედრები წარმოადგენენ აი მოსწავლეებს, საკმაოდ გამჭვირვალედ და აი ამხელა სტიმული გაქვს შენივე სკოლაში და არა მარტო პერიოდი, ანუ მესამე საფეხურზე ხდება მოკლედ ეგ პროცესი, არამედ კურსდამთავრებულებსაც კი უფინანსებენ შესწავლის გადასახადს და ეს ძალიან კარგი და მისასალმებელია. მე ყველა სკოლას უსურვებ ესეთ წარმატებულ დამფუძნებლების, ასე რომ ვთქვათ, შთამომავლების მხარდამჭერას, ინიციატივას, თუმცა ყველა პროცესი გადამტებია. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა აქტივობები, რა თქმა უნდა, თუნდაც სტიპენდიების მხრივ, თუნდაც წარმატებული და წარჩინებული მოსწავლეები, როგორც მოგეხსენებათ, როგორც კომპიუტერის, ასევე ოქროვერცხლის მედლებით დაჯილდოვდებიან და ეს კიდევ დამატებით უკვე სასკოლო სივრცეში, რომელიც სასკოლო საზოგადოების ინიცირებით ხდება. ყველას ულოცავ, აი მე ბევრი გულანთებული, ბედნიერი მოსწავლე ვნახე და რა თქმა უნდა ყველა მშობელს ულოცავ და უსურვებ, რომ ყველა ის ინვესტიცია, რომელსაც შვილში დებს, ყოფილიყოს გამართლებული, ყველა შვილი ყოფილიყოს წარმატებული და ყველა წარმატებული და ბედნიერი მოქალაქე ყოფილიყოს ამ ქვეყანაში და გაეძლიერებინოს ჩვენი ქვეყანა და
ქალბატონო მაია, როდესაც ამ სიუჟეტს ვუყურებდი, შევნიშნე და არაერთხელ ყოფილა სწორედ ასეთი მხარდაჭერის მაგალითით, თვითმმართველობის წარმომადგენლები მუდმივად გვერდით დგანან ახალგაზრდების სკოლების გვერდით და ყოველთვის იგრძნობა ის, რომ მათთვისაც სიხარულის გაზიარება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის როგორ მიმდინარეობს განათლების პროცესები ქალაქში, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ თვითმმართველობის მხარიდან იყოს მხარდაჭერილი, სხვათა შორის ძალიან ისეთი კარგი საღამო შედგა დღეს ასევე მოსწავლე ახალგაზრდობის პარკში, სადაც სკოლის ბავშვები ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ და ფაქტიურად ყველა სკოლა იყო ჩართული, ხო, აქაც თვითმმართველობის წარმომადგენლების აქტიური მხარდაჭერით. რა თქმა უნდა, ქალბატონო, ერთი მიმართულება მხოლოდ ვერაფერს ვერ გააკეთებს და განსაკუთრებით, როდესაც ქალაქში აღნიშნულ საკითხს ჭირდება ძალიან დიდი მხარდაჭერა, ჭირდება წახალისება. მოგეხსენებათ, ქალაქ ქუთაისი ნამდვილად განებივრებულია ჩვენი თვითმმართველი ერთეულის წარმომადგენლების, ასევე ჩვენი ამჟამად უკვე დელეგატის ბატონისა და ლომინაძის მხარდაჭერით. აი, ყოველთვის მე არ მახსენდება ისეთი ღონისძიება, ის კი არა და უბრალოდ ყველასთან ვერ ვახერხებთ მისვლას და ესეც ქმნის გარკვეულ გულისყვეტას. აი, ერთდროულად ხდება საახალწლო, სასექტემბრო ღონისძიებები, როდესაც იწყება და ყველას უნდა, რომ აი ყველასთან მიხვიდე, მაგრამ არ გვაქვს ამის საშუალება, ხო? ესე გავნაწილდით ახლა წელსაც, ისე გავაკეთეთ, რომ ყველა მარჩია მის მშობლიურ სკოლაში მისულიყო და მიელოცა ახალი სასწავლო წლის დაწყება. ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ თითეულ საკითხს, თითეულ დეტალს, რომელიც შეეხება როგორც საგანმანათლებლო პროექტების ჩართულობის მხრივ, ასევე ინფრასტრუქტურული ნაწილის, რომელიც ძალზედ მნიშვნელოვანია და მიმდინარე პროცესები უწყვეტად არის ბოლო 10 წლის განმავლობაში ფაქტიურად, ეს რა თქმა უნდა ურთიერთშეთანხმებით ხდება, როგორც მათი გამოვლენა, ასევე ჩართულობა, მონიტორინგი, განხორციელება და ყველა ის შედეგი, რომელიც შეიძლება დაიდოს ქალაქში, რომელიც ყველას სახელი არის და ყველას გამარჯვება არის, სწორედ ასე ურთიერთშეთანხმებით და ურთიერთჩართულობიდან გამომდინარე. დღეს, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული დღე იყო, უკვე დაიწყო სასკოლო ოლიმპიადა საქალაქო, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობის დაფინანსებით წარმომადგენლების მიერ არის ორგანიზებული, მხარდაჭერილი და რომელშიც, რა თქმა უნდა, ჩვენი მოსწავლე ახალგაზრდები საკმაოდ აქტიურად ღებულობენ მონაწილეობას. იყო რაღაც შეფერხებები წინა წლებთან, აი პანდემიის შემდეგ ცოტა გაგვიჭირდა ამ აქტივობებში ჩართვა, პირველი წელი ცოტა დაბალი აქტივობა იყო, თუმცა დღეს მდგომარეობით მე მახარებს ის ფაქტი, რომ საკმაოდ აქტიურად და საკმაოდ უფრო მეტი შემადგენლობით იყვნენ ჩვენი სკოლები წარმოდგენილი და ყველას უსურებ გამარჯვებას და წარმატებას. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა არის ავტორიზაციის თემა. ამასთან დაკავშირებით რა შეგვიძლია რომ ვთქვათ? რა თქმა უნდა, რამდენად საპასუხისმგებლო და რამდენად ისეთი სანერვიულო თემაა ხოლმე. ნამდვილად, ეს არის თემა, რომელიც არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, საკმაოდ შრომატევადი და დღეს მდგომარეობით უკვე ბოლო 2 წელია აქტიურად მიმდინარეობს ავტორიზაციის პროცესები საქართველოს მასშტაბით ყველა იმ საჯარო და კერძო სკოლაში, რომელიც გამოთქვამს მზაობას რეალურად აი ამ პროცესის გავლისკენ და მას ენიჭება უკვე შემდეგ ავტორიზირებული სკოლის სტატუსი. მე მინდა გითხრათ, რომ დღეს მდგომარეობით ქალაქ ქუთაისში 38 საჯარო სკოლიდან უკვე 15 ავტორიზირებული სკოლა გვყავს და რა თქმა უნდა, სკოლებს უკვე როგორც თვით შეფასების კითხვარი აქვს გაგზავნილი და მომდევნო წლებში უკვე ეტაპობრივად აი ინფრასტრუქტურული მდგომარეობის ეტაპობრივი გაუმჯობესების პარალელურად სკოლები, რა თქმა უნდა, ჩაერთვებიან და მიემატება ამ რიცხვს. მე ვფიქრობ, რომ უკვე 2 წელში, ფაქტურად 2-3 წელში ჩვენ ამ პროცესს სრულად დავასრულებთ. ანუ სრულად დასრულდება ყველა სკოლის რეაბილიტირება, ხო? რეაბილიტაციის საკითხთან დაკავშირებით მოგეხსენებათ, უკვე ბოლო პერიოდში ჩვენ დაახლოებით
15-ამდე სკოლა უკვე გვაქვს სრულად რეაბილიტირებული. Ორი სრულად რეაბილიტირებული სკოლა წელს შეემატება ჩვენს საჯარო სკოლებს, ისინი უახლეს დღეებში განაახლებენ სასწავლო პროცესს და რა თქმა უნდა მომდევნო წლიდან ასევე კიდე მოხდება ახალი სკოლების რეაბილიტაცია. ძალიან კარგი და ბოლო თემა მნიშვნელოვანი, რაც შეგვიძლია ვთქვა, რომ მიუბრუნდეთ ისევ პირველ კლასელებს და საერთოდ სკოლიდან სკოლაში გადასვლის პროცესს, მობილობა ქვია ხო, რომ არ შემეშალოს, აი ეს პროცესი ახლა თუ მიმდინარეობს, ანუ ვთქვა, რამდენად იყო მომართვიანობა ამ თემასთან დაკავშირებით, ან რამდენად წარმოადგენს ეს მნიშვნელოვან საკითხს და რა ინფორმაცია უნდა ქონდეს ჩვენს მაყურებელს. Პირველ კლასელთა თემა, რა თქმა უნდა, ჩვენ თქვენთან ეთერში, როდესაც ვიყავით, როდესაც დავასრულეთ და შევაჯამეთ გასული სასწავლო წელი, მაშინაც უკვე პერიოდი იყო, როდესაც იწყებოდა სწორედ რეგისტრაციის ეტაპები, მოგეხსენებათ 4 ეტაპიანია ჩვენი რეგისტრაცია და ის დასრულდა 12 ივლისს. შემდგომი პერიოდი უკვე, როდესაც ფაქტიურად შევსებულია ყველა ის ადგილი, ლიმიტი, რომელიც სკოლას აქვს განსაზღვრული, ამის შემდეგ უკვე განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის მინისტრი თავისი უფლებამოსილების ფარგლებში ყოველ ერთ ბავშვს 29 მოსწავლემდე ამატებს აღნიშნულ კლასში. მომართვიანობა მობილობასთან დაკავშირებით სასწავლო წლის დაწყების შემდეგ, ანუ 1 ოქტომბრიდან ფაქტიურად ხდება გახსნილი შესაბამისი ველი, მანამდე თუ კი არსებობს ისეთი მდგომარეობა პირობითად ობიექტური მიზეზი, როდესაც მშობელი არ იმყოფებოდა ქვეყანაში, ამათ ჰქონდათ ესეთი ჯანმრთელობის პრობლემა, რომის დროსაც ვერ მოახდინეს დარეგისტრირება, თუ კი არსებობს სკოლაში, რა თქმა უნდა, ადგილი განსხვავებული წესის ფარგლებში, შესაძლებელია მშობელმა მიმართოს სკოლას განცხადებით, სკოლა უკვე აგზავნის განცხადებას რესურს ცენტრში, რესურს ცენტრი იძლევა თანხმობას, თანხმობის შემდეგ იგზავნება სამინისტროში და სამინისტრო ახდენს უკვე დამატების შესახებ ბრძანების გამოცემას, რომლის საფუძველზე სკოლა უკვე რიცხავს შესაბამის მოსწავლეს შესაბამის კლასში. ანუ პროცედურულად საკმაოდ დატვირთული პროცესი არის, თუმცა უკვე დარჩენილ ადგილებში 1 ოქტომბრიდან ნებისმიერი საჯარო სკოლიდან, თუ კერძო სკოლიდან იქნება მომართვიანობა, შეუძლია სასურველი სკოლა აირჩიოს და გააკეთოს მობილობა მშობელმა. დიდი მადლობა, ქალბატონ მაია, საკმაოდ საინტერესო თემებს შევეხეთ და აუცილებლად წლის ბოლომდე კიდევ გვეწვევით იმედი მაქვს, თუ კი რაიმე ისეთი განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი იქნება თემა, რომელიც ჩვენი მაყურებლის ყურადღების ქვეშ მოექცა.